აბა თუ იცით, რომელ პლანეტას უწოდებენ წითელ პლანეტას? ა. იუპიტერი, ბ. მარსი, გ. ვენერა. სწორია ბ. მარსი ყველაზე წითელი პლანეტაა ჩვენს მზის სისტემაში. მარსი დედამიწასთან ყველაზე ახლო და მზის სისტემაში რიგით მეოთხე პლანეტაა. კლდოვანი ზედაპირი და ჟანგისფერი მტვერი მარსის ზედაპირს წითელ ფერს აძლევს. მარსზე სუნთქვა შეუძლებელია, რადგან მის ზედაპირზე ბევრი ნახშირორჟანგია. მეცნიერებმა მარსზე სპეციალური მოწყობილობები გაგზავნეს, რომელთა საშუალებითაც ვულკანების ვიდეო გადაიღეს. მათ ასევე აღმოაჩინეს დამშრალი მდინარეების კვალი, რაც ადასტურებს, რომ მარსზე ადრე წყალი არსებობდა. ადამიანები დიდი ხანია მარსის დაპყრობაზე ოცნებობენ. ამერიკის კოსმოსური კვლევის ადმინისტრაცია NASA 2040 წელს მარსზე კოსმონავტების გაგზავნას გეგმავს.